მეგობრებო, მოგესალმებით. დღეს ჩვენ ვიმყოფებით ტაილანდის დედაქალაქ ბანგკოკში და აეროპორტის მახლობლად გადმოიყვანეს ასეთი Boeing 747, სადაც არის გაკეთებული კაფე. ახლა ავიღოთ და ერთად დავათვალიერებთ. დავამყევთ. თავისი ტაბლოც გქონიათ, რომელი მიმართულებით გავიმგზავროთ დღეს. ამსტერდამის თუ ბედნიერების მიმართულებით. ჩეკინი გახსნილია. წავიდეთ. ზებრაც გავუკეთებიათ პირველ სართულზე. ახლა ვიმყოფებით კუდის ნაწილში, თვითმფრინავის კუდის ნაწილში. აქ ძრავის ჩარჩო დაუმაგრებიათ. დასურათოთ, მაგარი ადგილია. მაგრამ არ ტრიალებს. ახლა ეგრევე ავიდეთ მეორე სართულზე და მართოთ თვითმფრინავი. ჩვენი მშვენიერი კაბინა მეორე სართულზე მდებარეობს. ამჯერად. რადგან ეს ცოტა ძველი Boeing 747-ია, აი აქ უნდა იყოს ერთი დიდი ასეთი პიედესტალი, სადაც ინჟინერი ზის და თავის საქმეებს აკეთებს. დავძრათ? იცი ამის დაკოქვა? ცოტა შუშები დაგვებზარა, მაგრამ არა უშავს. 2 საათში ახალს დაგვიწებებენ. აჰა, მე ვარ დღეს მფრინავი, ამას გამოვურთათ. დავძრათ ძრავები და გავეშვათ. ეს ასე ხდება. კლადასე არა, მაგრამ ჩემი ვიდეოები ნახეთ და მიხვდებით როგორც ხდება სინამდვილეში. შასი აკეცილი გქონია. ეთყობა ჰაერში ვართ უკვე. სტიუარდესებს დავურეკოთ ახლა და ჩავიდეთ ქვემოთ. ხო, 2 კოქტეილი მოგვემზადეთ. მალე ჩამოვავთ. ხო, დავბრუნდით პირველ სართულზე, სადაც კაფე არის მოწყობილი და შეგვიძლია დავაგემოვნოთ და ნახოთ რა არის მენიუში. ასეთი საინტერესო მენიუ გვაქვს, ერთი Boeing 747 Rainbow. გავსინჯოთ საფირმო კოქტეილი? ნაირ-ნაირი ფერებით. კარგია. გარეთ კი ასეთი სივრცე გვაქვს, სადაც შეგვიძლია გადავიღოთ სურათები ძრავში. თუ გსურთ ამ ლოკაციას ეწვიოთ, თქვენ შეგიძლიათ ეს გააკეთოთ ლატკრაბანგის მეტროდან ტაქსით, დაახლოებით 100 ბატი ღირს და ძალიან ხშირად დადიან, ან მის ახლობლად 10 წუთში მდებარე ავტობუსის გაჩერება არის, სადაც საზოგადოებრივი ტრანსპორტი დადის. ადგილის დასახელება 747 კაფე.